Levan, თქვენი აზრით რა არის საქართველოს ხელისუფლებისთვის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ცივილიზებული სამყაროს მოწოდება, რომ ეს არ გააკეთოთ? Მოგესალმებით, მადლობა მოწოდებისათვის, მე ვესალმები მაყურებელს საქართველოს ხელისუფლებისათვის. Am rusul ხელისუფლებისათვის მნიშვნელოვანი არის Putinisa და Peskovis pirati, am șoptit directive și sruleba, matis saitot araneri mnișnulova ara, am șoptit și tasalul hirebulebeb, stata salutis moțodeba, za cartfeli halki sarceva, spirta brșei zleba, esit cu asta. Dres, ak saubari ho, deat când saubari rusul e canoni ut hristirs, sakartolos, Europul mama vaza, ceni cartfeli halki strapa, zara, ut hrist, rusul e helisupleba. Rusuli Heli Supleba Aris, Avatori, Rusuli Heli Supleba Aris, Amkoela Pris Shemokmedi, Aesaris, Ziri da Ziri, Rasas, es Rusetis Armamadgen Loba, Aketim. Uti probis donet nahet, Halkno. Erti, Tli Sukar, Bodishep, Sichtidnen. Dar ravici, tu șemovit, anot aseda se oda, aci tu asez gawaketot, da tu is gawaketot, da gamorit, hulia, da rascuc, șeurat, hopas, rogor, guakenetu. Amas, aci rogor șemovit, anto. Cate ahuie, dar chimi de nahit. Ai, este Damian, e metru, e o cartulă bivar, tu da, amintiți-vă, nu vei ști ce înseamnă să luăm parteneri de Europa. E gadam că de bia Damian, e bine, e samar cu nu, e rascet teba. E am atât să ai tot argaceni, e bine, uprosma, ubzana, am tamien dupros, Ivanișu, zubzana, sau uprosma, să ai tot aranei nebeloba, ma Damian, e argaceni, e bine, e bine, e la perzearian, s-ar solubi, e la perzehel smoacene, ci e un nebian, e rom, e zariz europulio. Ce nu am văzut? Europa se șerdu, ta da, ținie, ne sadam ia nebi. Ta gheteli Europa. Camusulieta, la pare cum sunt, am văzut Europa, zgzas, hazau, to, geu nebi, arar se, zgamorit schulie, am văzut Europa, ce am văzut de tu. Ta mene, eu nebi, gamu din magat, vara pe liarțianu. Ce nu vizi, tro Europa se șerdu. Ce da, ținie, se sadam ia nebi, da, ținie, e chitihos. Sa cartulos, moma vas, cartulii halki, sau conova, am șerdu hovași, oțnebas, naturas, brzola, sis, hoelapers, am sau cu nebis ganolobași, rați copila, hoelapers, al și hria. Al și hria, rusetis gamu. Aha, mi-am mintea, chit, că de șeia de roșu, am apure Vin, dau ce eram hari, dau ce era, tu era momentul lui, țateam și pe scoma, dar rusetma. Ruseti, sahelit, gamovida. Ești de tine, ruseti. Pune privire pe mine, creboda. Da, da, și l-am izdat ucra, maladet, viceva, intră carga de asta, nu ce-i dau alebasu. Rusul iar are se, canonic. Rusul iar are se, ruseti, gehmareba, ruseti, harz de chest. Ai zis, la fel și ruseti se mzgoa, ai mzgoa, se vede, ruseti, ai amasa, dacă am și rebit, m-a dlobel schihtis. Da, aki, ce-o inda sa uli partnerobi, ce-o ni europeni megoprebi, ce-o arter ce ni la sagare o să hmeta sa miliza, la cu comitetebi, tam ganz hadebi, simțu ave nahit. Imitoro, es, halhlo, simțu ave ziara, sa ubari, hvela tu entaganis, hvela tu entaganis, mama al surthams, es aris ubedureba, ce-o ni cu ave nisatuis. Am adamienes, es cu ave, ce li abinski, ce da ubedureba și mihaut. Tu ton, tavienes, și ulebi, dacă tot, imași, Europa și de sasguargare. Și ulebem și tchobe. Aia mazie, sau bari. Charterul ului, charterul ului reise, ce ne pune ti tchobe? Este Europa și armosula. Europa are zgamțul roloba, zustat. Armosula. Și eu de cu ulebi, nu și nu acolo, turnet, ce ne hemi sub lebi, copil țarbo madgelem, copil și nagan sa cu etamenul, de milion rebi gahmenul. Țațali caloșit măsurile de milion rebi gahmenul, de hemi sub lebi, dar o țauide. Tamas, cu ulebi, da, e gere, tamas, sa hemi sub lebi, ce urat copa, sa zogadoibi, se smeti iar apeli iar are. Turme, cioc, care bașuri, cu ulebi, lamis, imitracuia, țarmo m-am lovit, milion rebi uarto. Hoți armo gingene, de se. Anu, geșromat, tkuenco, ama geșromat, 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 Rit, colas mașina e, s-a nici, a pe hdaie si se rapia, ravici e, nici e reba, ca i huiza, manam de dacă o să rupe bulii, ho, amaz, e sa risu, ube dureba, ne pierda pe ge unebi, sa catulos, mokala kev, da cenia, ho, e la peri gada i pormes, kuekana gada i pormes, magra, sabolodja, și am ce-o kuekana, uporbe ben ruseț. Ho, da, e van, mandari, zalien legitimul, e cu aroa, e la duhir, simitom rom, sa cartulos unda Europa, e cartul hal.
სურს ევროპაში როგორ შეინარჩუნებს ოცნება მარტვის სადავებს თუ ქართულ ხალხს რუსეთში დაიყვანს სპორტის რასურს არაინტერესებს დასუსტებული საქართველო. ხო და მე პუტინის წარმომადგენლები არიან ესენი. პუტინს საერთოდ არ აინტერესებს ვინმე თუ აქ დისკომფორტი შეექმნება. აი სუ ფეხებზე კიდია პუტინს. თუ დისკომფორტი შეექმნება ხელისუფლებაში, მის წარმომადგენლობაში. მის ბრძანებებს ასრულებს ეს ადამიანები. ლევო საუბრობდა ყოველთვის, რომ საქართველოს დაცვის აქტია მისაღები. რატოა საქართველოს დაცვის აქტი მისაღები? რუსეთისგან დაცვის აქტია მისაღები საქართველოს. საქართველოს დაცვის აქტია მისაღები ამ რუსული ხელისუფლებისგან. Ჩვენ საუბრობთ დე რომ საქართველოს უნდა კონდეს ნათელი მომავალი. Ჩვენ პენსიონერებს უნდა კონდეს პენსია მინიმუმ 1000 ლარი. 200000 სამსახური ამათმა მოპარე სამუშაო ადგილი და ლელო ამბობს რომ ამას დავაბრუნებ. Მეგა პროექტები. აი ეს მეგა პროექტები ვინ ჩაშალა? ვინ ჩაშალა ანაკლის სპორტის პროექტი? ჩაშალა თუ რა რუსეთმა? ამერიკის სახელმწიფო მდივანი გვეუბნებოდა აშენეთ და თქვენთვის კარგია და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს საუბრობდეს უნდა არ აშენდეს. ბიჭო, რომელი შესრულდა ბოლოს? რომელი გააკეთა ამ რუსულმა წარმომადგენლობა? ჩვენ ვამბობთ და ლელო ამბობს რომ ამას განვახორციელებ და გავაკეთებთ. მესმის რომ ძალიან ძიმე სიტუაციაა ქვეყანაში, მაგრამ ეს ძიმე სიტუაცია ერთად უნდა გადავტეხოთ. ემიგრაციაზეა საუბარი. ხალხი ახალგაზრდობა გარბის მომავალი არ აქვს საქართველოში. ყველა გარბის, ამათ ეს უხარიათ. კიდევაც უთხრეს დაგაფინანსებ წადით აქიდანო. უხარიათ. ჩვენ ვამბობთ რომ ეს საქართველოს მოქალაქეები უნდა დავაბრუნოთ საქართველოში. ახალგაზრდობას გარანტირებული პირველი სამსახური უნდა მისცეს, რომ ეს არ მოხდეს და ეს ესენი აქიდან არ წავიდნენ. აი ამაზე საკითხებზე გადავალთ ლევანო გიგას აზრით წინდა მოვისმინო და თქვენ დაგიბრუნდებით. კი ბატონო. დღეს წარმოუდგენელი გამოხდა კიდევ. სასამართლო კოლექტიურმა მურუსიძეებმა საკუთარ თავს მიმართეს სასარჩელო განცხადებით და საკუთარი მოთხოვნა დააკმაყოფილეს, რომ ფინანსური გამჭვირვალობა გამოყოფილიყო შესწავლილი. ხო წარმოგიდგენიათ ხალხონ რა დონეზე ვართ? აი უბრალოდ წარმოიდგინეთ რა დონეზე ვართ. და ეს ადამიანები ჩვეულებრივი რუს როგორ არ ცხვენიათ ხალხონ რუსეთის ხელისუფლებას მტერს ოკუპანტს ემსახურებით. და ნუ არ ვიცი ამის შემდეგ გვეუბნებიან უსირცხვილოდ რომ ეს არისო დასავლური კანონიო. დასავლეთი გამოდის და ლანძგავს. დასავლეთი გამოდის და ლანძგავს და ქართველი ხალხის მონოპოლარიო ამითო ზიანდება ეუბნება და მე ტრიალდება ეს ადამიანები გეუბნები რომ დასავლეთმა არაფერი არ იცის. ნუ წარმოგიდგენენ გადავალ და შემდგომ გავაგრძელოთ. აი ახლა მე მაინტერესებს ყოლას როლი და ამ კითხვას ძალიან აქტიურად ვსვამ. ყოლას საკუთარი როლი აქვს ამ პროცესში. ოპოზიციას, თუმცა აქ მაინცდამაინც პოლიტიკურ ჭრილში არ განვიხილავ, იმიტომ რომ საერთო ჯამში რადგან ყოლას გვეხება ეს კანონი, თითოეული ქართველი საზრუნავია, ხო რომ როგორღაც ეს რისკი დააზღვიოს და საფრთხე შეამცირდეს. აი რაში ხედავთ გამოსავალს რომ ეს კანონი არ დამტკიცდეს? თუნდაც საპარლამენტო წინააღმდეგობის დონეზე, ან თუნდაც ქუჩის პროტესტის კონტექსტში, აი რა გზას ხედავთ ლევან თქვენ? დია, კარგი კითხვა. ზოგადად ბუნებრივია ყველა კანონიერი გზა, პროტესტი, საკანონმდებლო დონეზე აქტიურობა, ეს უნდა იქნას გამოყენებული და ესაც ასეც იქნება, ნუ ყველაფერი, მაგრამ მთავარი, მე ასე ამას ასე ვუყურებ, მთავარი ჩვენი ქვეყნის, ნუ არ ვიცი, 10 წელეულობით ისტორიის და კიდე შეიძლება იყვით გადამწყვეტი მომენტი დგება ოქტომბერში, სადაც საქართველოს მოქალაქეებმა არჩევანი უნდა გავაკეთოთ ოკუპანტ რუსეთსა და ქვეყნის ნათელ მომავალ შორის, ქართული სახელმწიფოს საბოლოოდ ჩამოყალიბებას შორის, რასაც ქვია ჩვენი წინაპრების ოცნება და ჩვენი ისტორიული ამ შემთხვევაში გზის საბოლოოდ გავლა. ეს არჩევანი დგება ოქტომბერში. ჩვენ, მე მიმართავ ჩვენს მოქალაქეებს, ყველა ჩვენთაგანს, ყველამ უნდა ავიღოთ ჩვენი წილი პასუხისგებლობა. ყველას ჩვენი წილის პასუხისგებლობა გულისხმობს ქუძე კაცი არჩევნებზე, ვინაიდან თქვენი შვილების, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი საყვარელი ქვეყნის მომავალი წყდება. წყდება მომავალი საბოლოოდ ეს ქვეყანა და ამ ქვეყანას ჩავაბარებთ თუ არა რუსეთს და პუტინს, ჩვენი შვილების, ჩვენი გმირი ბიჭების მკვლელს ჩავაბარებთ თუ არა და მის წარმომადგენლობის ხელით, რომელიც აქ არის მომჯდარები საქართველოში სამწუხაროდ, თუ ჩვენ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას, თავისუფლებას შევინარჩუნებთ და ღირსეულად
ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის ღირსეულ მომავალს უზრუნველყოფ. აი ეს არჩევანი დგას ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისათვის. სხვა არჩევანი არ არსებობს. აი ეს არჩევანი დგას. Მე მინდა ვუთხრათ ჩვენს მოქალაქეებს, ის სიღატაკე, ის უბედურება, რაც მოიტანეს რუსული ხელისუფლების წარმომადგენლობა, ეს არ არის შემთხვევითი, ეს არ არის მათი უცოდინრობით, ან რაღაცა სისულელებით, არა, ეს არის მიზანმიმართული ქმედება, რომ ქართველი ადამიანი, საქართველოს მოქალაქე იყოს წელში გატეხილი. ეს იყო ყოველთვის რუსული პოლიტიკა საუკუნეების განმავლობაში, რომ ქართველი წელში გატეხილი ყოფილიყო, და ამ პოლიტიკის გაგრძელებაა ეს. იმიტომ არის, რომ საქართველოს მოქალაქე, იმიტომ არის, რომ პენსიონერი დღეს მათხოვრად არის ქცეული, და იმიტომ ლაპარაკობთ, რომ პენსია უნდა იყოს 1000 ლარი. ამათ ეს აღიზიანებთ და ჭუიდან გადადიან. იმიტომ რომ არ ჭირდებათ ეს ამ ადამიანებს. ამ ადამიანებს ჭირდებათ წელში გატეხილი, ღატაკი ადამიანი ჭირდებათ. ამათ ჩვენ რომ ლაპარაკობთ, რომ ჩვენ ლელო რომ ლაპარაკობს, რომ უნდა კონდეს ანაზღაურებადი სტაჟირება და საქართველოს მოქალაქეები და ქართველი ახალგაზრდები ქვეყნიდან არ უნდა გარბოდნენ. ამათ ინტერესში დია ეს არ შედის. პირიქით საქართველო უნდა დაიცალოს. შეხედე, ხო ხედავთ არა, როგორ არის საემიგრაციაზე საუბრობდა. დიახ, გადინება საქართველოს მოქალაქეების და შემოდინება რუსეთის მოქალაქეების. ბჭო, სიკვდილი გაამეფეს ქვეყანაში, ხალხო, სიკვდილი პირდაპირ გეუნები. შობადობას და გარდაცვალება შორის ბალანსი ნახეთ. ნახეთ ელემენტარულად ბალანსი. სიკვდილი უფრო მეტია ვიდრე ახალი სიცოცხლის დაბადება ქვეყანაში. ეს ამათ არაინტერესებთ. საერთოდ არაინტერესებთ. რატომ ხდება დია ეს ყველაფერი? მეგაპროექტებზე ვლაპარაკობთ, ანაკლის პორტი, ქუთაისი, თელავი, მშენებლობებზე ვლაპარაკობთ, ხო? ამათ ეს არაინტერესებს. პირიქით ჩააგდო ამ ადამიანებმა ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი ჩააგდო. რუსულ კანონზე ვლაპარაკობთ, რუსული კანონის საწინააღმდეგო იყო ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ საქართველოს დაცვის აქტია დია მისაღები. წინააღმდეგ შემთხვევაში არ გამოა. ეს არის, არ ვიცი, აუცილებელი რა. იმიტომ რომ და დავასრულებ, თქვენ ძვირფასმოს დღეს არ წავიღებ. აი, არც კი გაგვიგია საერთოდ ისეთი ქალაქებიდან აღადგინეს ფრენები. არც კი გაგვიგია. რატო ხდება ხალხო, ნუ ეს? რატო მიაბეს ეკონომიკურად? რატო ეკონომიკურად რატო მიაბეს რუსეთს? რატო ჟანგბადი კიდე უნდა მოდიოდეს, ესენი გვეუბნებია? და ბოლოს ნელო რო ლაპარაკობთ 1000 ლარიან პენსიაზე, თქვენო თანო რუსეთიდანო დისტანცირება გინდათო, მტრიდანო დისტანცირება გინდათო და ესე არ გამოვა რუსეთზე ვართ მიბმულიო. თვითონაც კი აღიარეს ამ ადამიანებმა, მაგრამ ეს გამოვა, ამას გავაკეთებთ. ეს აუცილებლად გაკეთებადი და ბოლოს. და დავასრულებ. შარშან რომ მოგცა ევროპა კანდიდატ წევრის სტატუსი. ეს იყო ოცნებისათვის, მე მიუსანძიმე პირადად. ეთერში ოცნებას, იმიტომ რომ ეს იყო. კი, ეს იყო ოცნებისათვის დარტყმა. ოცნებას ეს არ ჭირდებოდა, ეს ოცნებას არ უნდოდა, იმიტომ რომ დავალება ვერ შეასრულეს რუსეთიდან. დღეს რას აკეთებენ? დღეს შემოიტანეს ეს ისევე, ეს საშინელება ქვეყნისთვის, აი უბედურების კანონი შეიძლება ითქვას ამას ქვეყნის მომავლისთვის, შემოიტანეს ისევე, რომ ქვეყანას საბოლოოდ არ გაეხსნას გზა ევროპისაკენ და ამ ყველაფერს ბეჭედი არ დაესვას, მაგრამ მე ვიდები და ჩვენი პარტიებს ელაპარაკო და დავასრულო. პარტიებმა პასუხისმგებლობა უნდა იყოს და მომენტალური პასუხისმგებლობა. მე ლო ამ პასუხისმგებლობას გძნობს და ბოლომდე იბრძოლებს. და ეს იქნება არჩევნებზე ამაზე, ავი საბოლოო წერტილი რუსებს უნდა დაუსვა. ასე საქართველოს მოქალაქეებმა ყველა მავიღოთ და ყველა მაიღეთ პასუხისმგებლობა არჩევნებზე და არჩევანი გააკეთეთ რუსეთს მტერსა და ჩვენს მომავალს შორის, საქართველოს შორის და დარწმუნებული ვარო, აბსოლუტური უმრავლესობა რუსეთს და რუსულ ხელისუფლებას საქართველოში ეტყვის უარს.